ამიტომ გახდა კათოლიკე მონაზონი მართლმადიდებელი. რუმინეთში ყოფნისას მე პირადად გავიცანი ერთ-ერთი ქალბატონი, დაახლოებით იმ დროისთვის იქნებოდა 40 წლის ჩვენაკლებს, რომლის 20 წლის განმავლობაში მანამდე იყო კათოლიკე მონაზონი. და მიატოვა კათოლიკობა და გადმოვიდა მართლმადიდებლობაზე და გახდა მართლმადიდებელი ქალი. და მიზეზი რო შევეკითხე, რა არის მიზეზი თქვა მართლმადიდებლობაში მოქცევის, მან მიპასუხა ასეთი რაღაცა, რომ მართლმადიდებლობაში დავინახე ზუსტად სიღრმისეული ქრისტიანობა, არა ზედაპირული, არა მხოლოდ რაღაცა გარეგნულ ტრადიციებზე თუ რაღაც რიტუალებზე დაყრდნობილი, არამედ ანუ მაქსიმალისტური, კარგი გაგებით მაქსიმალისტური, თუ თქვათ მარხვა, სიღრმისეული მარხვა, თუ ლოცვა, ლოცვა და ასე შემდეგ და ამაში დავინახე ძირფესვიანი სიღრმისეული ქრისტიანობა, სადაც მართლაც სულიწმინდა სუფევს.